მე რო რამე გავაკეთო, ჯერ პროექტს ხედავ, სურვილს ხედავ და მერე როგორც კი ეს ჩემ გულში მოვა და დაადასტურებ, დიახ, მე უნდა ახლა გავაკეთო სკამი, ან წავიდე სადღაც, მოდი მერე უკვე ვახორციელებ ხორცვას. ანუ მაშინ ვთქვათ, ადამიანი ვისი მოდელი და პროექტია, ვისი შესაძლებლობაა და სიმთილიანი რა ყოფილა მაშინ? თუ კი ის რაც ჩემში პროექტია და შესაძლებლობაა, მაგის გამთლიანებას ჯერ გავბედავ და მერე განვახორციელებ და ამ გზაზე მყოფობაა სიმთილიანი. ამიტომ თუ ეს გამომრჩება მე და რაღაცა ცალკე მთელ ჩემს ენერგიას, აი ეს რაც მოცემული მაქვს, აი რაღაცა გამოყოფილი ხო ამ ჩემში რესურსი და რაღაცა ერთი კუთხით დისციპლინარულად, აი მაგალითად ახლა შენ ხო ხარ ინსტრუქტორი რა. და ცალი ხელის ბიცეპსები რო ავარჯიშებინო ერთი წელი. და იმას ის შეიძლება გინესის რეკორდში ჩაიყვანო რომ მაგრამ მეორე დარჩება რა გინდა მერე ესა. ასე ვაკეთებთ ადამიანები. ამას ქვია კერპსახვამცევლობა. რაღაცა ჩემ მოწემულ უნარს, ჩემს დივიდენდს, ჩემს კაპიტალს, სასიცოცხლო რესურსს, რომელიც სამყარომ მე მზითვად გამომატანა აქ რო შემოვედი, ვხარბდები, გოიმი ვარ. ამას ებრაელები ეძახიან გოებს. ვინ არის გოი იცი? წარმართი კერპთაღმორცემელი რატო? იმიტომ რომ მთლიანი არ ახსოვს ვინ არის ისე და შენია გოიმი ხარ, იმიტომ ნაჭუჭებს ეძებ და ნატეხებ და მეფე ხარ. და დაგავიწყდა რომ ისედაც შენია.